გარდაცვლილი პროგრამისტის მამა ქვემო ქართლის განყოფილების უფროსის მოადგილესთან შეხვედრა სითხოვდა გამომძიებელთან, რომელმაც პირველად დაურეკა ოჯახს და უთხრა, რომ მათ შვილს დიდი პრობლემები ჰქონდა. ფორმულას ინფორმაციით ბაჭულაშვილი შენობაში იმყოფებოდა, თუმცა ოჯახს დაემალა. Сорат Куэмо Картлис Ганкопилебис Эзоши Мимдинареб да Тамар Бачалиашвилис автомобильши ганмеорэбити экспертиза. Уцхо ДНМ-ის კვალის დასადგენად. Адგენენ ასევე სისხლის წვეთების წარმომავლობასაც. გამოძიების ამ ეტაპზე სპეციალისტები მწერებსაც იკვლევენ, რომელიც გარდაცვლილის автомобильში და სხეულზე აღმოჩნდა. Როგორც კერძო ექსპერტი აცხადებს, იმ შემთხვევაში თუ ბაჭალიაშვილმა თავი მოიკლა დახურულ მანქანაში მწერები ვერ შეაღწევდა. Гардацвлили 23 წლის პროგრამისტის დალუქული ავტომობილი ხელმეორედ სამხარაულის ექსპერტების მოთხოვნით გაიხსნა. Სამუშაოები ქვემო ქართლის მთავარი სამმართველოს ავტოსადგომზე 6 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. დღის ბოლოს კი გაირკვა, რომ წერების წარმომავლობის შესასწავლად მისულმა ექსპერტებმა გარდაცვლილის ავტომობილზე თავიდან აიღეს ანაწმენდები, ავტომობილის სალონში აღმოჩენილი სისხლნაჟღენთები და ამ დრომდე უცნობი დნმ-ის ნიმუშები. Ორი თვის მერე მანქანის ექსპერტიზის ჩატება და ძირეული კვლევა, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ აჩენს კითხვის ნიშანს იმისა, რომ რატომ ხდება ესე დაგვიანებით ამ ექსპერტიზის ჩატარება. Დღეს ჩატარებული ექსპერტიზით შესაძლოა დადგინდეს გარდაცვლილის ხედარზე აღმოჩენილი მწერების კვალის წარმომავლობა. ისინი საქმის დამოუკიდებელი ექსპერტის მტკიცებით დახურულ სივრცეში ვერ შეაღწევდა, თუ ბაჭალიაშვილი გარდაცვალების დროს ავტომობილში იჯდა. ასევე უნდა მოხდეს მწერებში იმ მედიკამენტების კვალის აღმოჩენა, რომელიც გამოძიების მტკიცებით ბაჭალიაშვილმა თვითმკვლელობის მიზნით დალია. Გაეცემა საბოლოო ჯამში პასუხი, ყოველ შემთხვევაში ექსპერტზე გაიგზავნება ინფორმაცია წერების აღმოჩენიდან, უბრალოდ როცა თავიდან გაჩნდა, როცა შემდეგ აღმოჩენეს წერები რა პერიოდია გასული, იმიტომ რომ თავად ოჯახს აქვს იმის, ასე ვთქვათ, კითხვის ნიშანი, რომ როდის არის გარდაცვალება დამდგარი. Ქვემო ქართლის მთავარ სამმართველოში იმყოფებოდა გარდაცვლილის მამაც, რომელიც ამავე განყოფილების უფროსის მოადგილესთან ნიკოლოზ ბაჭუაშვილთან შეხვედრას ითხოვდა. ჯუმბერ ბაჭალიაშვილის თქმით, სწორედ ბაჭუაშვილმა უთხრა მას, რომ მის შვილს დიდი პრობლემები ჰქონდა. ძალიან დიდ შარშია გახვეული შენი გოგო. მე გეტყვია და იმის შემდეგ აღარ მიპასუხა. ეს ადამიანი შვებულებაში თქვენს ორი თვე გავიდა, როგორი შვებულება? ეს ადამიანი და მისეს პასუხგებაში აუცილებელი. Ფორმულას ინფორმაციით მაშინ, როცა გარდაცვლილის მამა სამართველოს ეზოში ბაჭუაშვილთან შეხვედრას მოითხოვდა, ის ამავე შენობაში იმყოფებოდა, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსანი არც გარდაცვლილის მამა შეხვდა და არც მედიასთან გამოჩენილა. Территориазе არის გასული პატვიცემულო და რა გითხრათ? ვერ გეტყვით არ ვიცი. Самхараулис экспертების მიერ დღეს ჩატარებული სამუშაოების პასუხი სავარაუდოდ ერთ თვეში გახდება ცნობილი. Ამ დრომდე არ არის დადგენილი 23 წლის პროგრამისტის გარდაცვალების ზუსტი დრო და ავტომობილში აღმოჩენილი დნმ-ის წარმომავლობა. Прокуратурас არ ჩაბათის ფორმულას ეთერში გასაჯაროვებული ფოტორობოტის ვინაობა დაუდგენია. გარდაცვლილის ოჯახის ადვოკატების საქმეში უცხოელი ექსპერტების ჩართვას მოითხოვენ.